Peut-être qu'on va prendre une question de cette dame et ensuite Thank you very much. მოგესალმებით. ირინა ბათიაშვილი, კონსულტანტი გენდერულ საკითხებში. გაეროს შესაბამისი რეზოლუციის თანახმად სექსუალური ძალადობა ომის და კონფლიქტის პერიოდში შეიძლება ჩაითვალოს ომის დანაშაულად. ჩვენ ვიცით, რომ დაიდო ძალიან კარგი მოხსენება კონფლიქტში სექსუალურ ძალადობასთან დაკავშირებით, ეს გაეროს უმაღლესი კომისრის ოფისის შედეგად მოხდა, სადაც აღნიშნული იყო, რომ პერიოდი, სადაც ხდება ქალების მიმართ სექსუალური ძალადობა, არა მარტო ომის პერიოდში, არამედ შემდგომ პერიოდშიც აქტიურად გრძელდება, ანუ ეს საკმაოდ დიდი პერიოდია. თუ გადავხედავთ 2022 წლის ახლა ივნისში დაიდო გაეროს უშიშროების საბჭოს დასკვნას და განცხადებას საჯაროდ დღეს უკრაინაში სექსუალური ძალადობა აღინიშნება როგორც most hidden war crime, ანუ ყველაზე დაფარული ომის დანაშაული მიმდინარე უკრაინაში არის ზუსტად ერთ-ერთი სახეობა, არის ქალების მიმართ სექსუალური ძალადობა. საქართველომ გაიარა 3 ომი, ეს არის 2 სამაჩაბლოსი და 1 აფხაზეთის, ჩვენთვის განსაკუთრებულად ტკივნეული პერიოდი იყო და ჩვენ შემთხვევაში ასეთი ფაქტები და ასეთი საქმეები არსებობდა, რომელიც კონკრეტულად საკმაოდ რაოდენობა ქალბატონებს ეხებოდა. თქვენი პოზიცია მე პირადად ძალიან მაინტერესებს, რა შეიძლება იყოს ის, თქვათ, კვლევები ჩატარდეს, შემდგომ რა პროცედურები გატარდეს, რომ ჯერ მარტო იქნეს გამოძიებული სექსუალური ძალადობის ფაქტები ქალთა მიმართ და შევიწროება და როგორ უნდა მოხდეს უკრაინაში შემდგომ პერიოდში, რომ ეს ფაქტები აღიკვეთოს და რომ დასრულდება ომი, აი ამის დასრულების შემდგომაც არ გაგრძელდეს, იმიტომ რომ ზუსტად გაეროს უმაღლესი კომისრის ოფისი ამაზე ამახვილებდა ყურადღებას, რომ ეს არ არის მხოლოდ ომის პერიოდში მოცემული დანაშაული. მას განგრძობადი ხასიათიც აქვს. დიდი მადლობა დღევანდელი კონფერენციისთვის. ძალიან საინტერესო და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო უკრაინისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ძალიან გვტკივა ეს თემა. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ლელა აბდუშელიშვილი, პროფესორი სტრატეგიული კომუნიკაციის და საქმიანი ბიზნეს კომუნიკაციის მიმართულებით რამდენიმე უნივერსიტეტში. მაქვს ასეთი შეკითხვა ბატონთან. ზოგადად პოლიტიკურ და სტრატეგიულ კომუნიკაციაში, პოლიტიკურ და სტრატეგიულ დისკურსში არსებობს გარკვეული გაწონასწორებული დიპლომატიური შეტყობინებები, დაბალანსებული სტრატეგიული მესიჯები ეწოდებული, რომელიც მიმღებმა ადრესატმა შესაბამისად უნდა გაიგოს, მით უმეტეს ასეთ მაღალ დონეზე, რასაც სახელმწიფოებრივი კომუნიკაცია ქვია და სადაც დაბალანსებული მითითებები და ინსტრუქციები არსებობს, რაც სამწუხაროდ კონფლიქტის შემთხვევაში არ იქნა მიღებული. ჩემი შეკითხვა შემდეგში მდგომარეობს. რა იყო ეს რუსეთის იმპერიულების სტრატეგიები, რაც გასაგებია ისტორიულად ცნობილია, მეორე ყველა ვარიანტში და ყველა სიტუაციაში ის მაინც დაუშავებდა უკრაინას, იმიტომ რომ ცნობილი ფაქტების გამო, რომ მას ნატოში და ევროკავშირში და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სურდა გაწევრიანება, უბრალოდ რეალობაზე რეაქცია და ვერ პოზომამ დააბალანსა ეს, თუ კიდევ რაიმე სხვა და დიდი შეცდომა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ევა გოცირიდე, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე პროფესორი. ათასი მადლობა პირველ რიგში, ასე ვთქვათ, არჩევანიშნავი და საგულისხმო კონფერენციის მოწვევისათვის, ის თემები, რომელიც განიხილება არის უაღრესად მნიშვნელოვანი და დიდი მადლობა ამ კონფერენციის ორგანიზატორებს და სტუმრებს. ათასი მადლობა. ეხლა რაც შეეხება შეკითხვებს, რამდენიმე შეკითხვა მაქვს და ასე ვთქვათ, ვისურვებდი პასუხი მიმეღო ჩვენი სტუმრებისაგან. პირველი, აქ რამდენჯერმე გაიჟღერა და მაშინვე, როდესაც დაიწყო აგრესია, რუსეთის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, გაისმა ასეთი შეფასებები, რომ ეს იყო არაპროვოცირებული ომი, ესე იგი, ასე ვთქვათ, თავდასხმა განხორციელდა ყოველგვარი პროვოკაციის გარეშე. რა თქმა უნდა, ვეთანხმები ამ დეფინიციას, მაგრამ აინტერესებს საერთაშორისო სამართლებრივ ჭრილში ეს იყო გადამწყვეტი ფაქტორი, რომ ყოფილიყო გარკვეული
მოქმედებები უკრაინის მხრიდან ნაწილობრივ პროვოკაციულ ის დაკარგავდა მთლიანად საერთაშორისო მხარდაჭერას და ეს ასე ვთქვათ ეს ერთობლივი ძალისხმევა ევროპული ქვეყნებისა და სხვა ქვეყნებისა უკრაინის სასარგებლოდ განმდებოდა თუ გარკვეული მხარდაჭერა კვლავ იქნებოდა შენარჩუნებული ეს ერთი. მეორე შეკითხვა უკავშირდება მთლიანად საერთაშორისო სამართლებრივი უსაფრთხოების სისტემას და მაინტერესებს არსებობს თუ არა უკვე დისკურსი ასე ვთქვათ სამართლის პროფესორებს შორის განსაკუთრებით მათ შორის რომლებიც ამ თემებზე მუშაობს ხომ არ წარმოაჩინა ამ ომმა ასე ვთქვათ სამართლებრივი უსაფრთხოების მექანიზმების სრულყოფის საჭიროება დაიბადა თუ არა ახალი იდეები ვთქვათ ის უზრუნველსაყოფა თუ როგორ მოხდეს ამგვარი საერთაშორისო ასე ვთქვათ აგრესიული ქმედებების შეჩერება და რაიმე კონკრეტული მოსაზრებები გამოიკვეთა თუ არა ამასთან დაკავშირებით მინდა ვიცოდი ამის თაობაზე და მესამე ჩემი შეკითხვა შეეხება ინდივიდუალურ სანქციებს კონკრეტული პირების მიმართ. მე პირადად მხარს უჭერთ ცხადია ყველა სანქციას რომელიც განხორციელდა რუსეთის მიმართ და ასევე ინდივიდების მიმართ თუ ეს არის გამართლებული რა თქმა უნდა და პირიქით იმ აზრისაც გახლავართ რომ ეს სანქციები ომის შეწყვეტისთანავე არ უნდა შეწყდეს და არ უნდა იყოს გამოყენებული ასე ვთქვათ როგორც გაცვლითი საშუალება რუსეთთან აგრესიული ომის შეწყვეტის თაობაზე მოლაპარაკებების დროს რომ ვთქვათ რუსეთმა დააყენოს ასეთი პირობა რომ მე შევწყვიტ ამ ომს თუ კი ვთქვათ ესეთი პირობა დაასახელოს ამ ინდივიდების მიმართ სანქციების მოხსნა მე ვფიქრობ რომ ეს მიუღებელი იქნებოდა რომ დათანხმდეს ევროპის კავშირი ასეთ რამეს მაგრამ ამის მიუხედავად რა კი საქმე შეეხება ინდივიდუალურ სანქციებს ხადია აქ დღის წესრიგში დადგება ინდივიდუალური უფლებების საკითხი ხო სულ მცირე ორი ინდივიდუალური ფუნდამენტური ძირითადი უფლება არის აქ ჩართული ეს არის საკუთრების უფლება და მიმოსვლის თავისუფლება რომელსაც იცავს როგორც ევროპის კავშირის სამართალი ისე ევროპის საბჭო და ევროპული კონვენცია აი მაინტერესებს ძალიან თეთრმა გამომსვლელმა აღნიშნა რომ ხდება ეგრეთ წოდებული შავი სიების შედგენა სადაც განისაზღვრება ის ინსტიტუციები და კერძო პირები რომლებიც ხდებიან ამ შავ სიაში მაინტერესებს რა საფუძვლებზე რა გამოკვლევების საფუძველზე შეიძლება მოხდეს ესა თუ ის პირი ეგრეთ წოდებული ოლიგარქი ამ შავ სიაში რას ეფუძნება ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებები ეს არის კარგად გამოკვლეული ფაქტების საფუძველზე გაკეთებული დასკვნა რომ ესა თუ ის პირი მხარს უჭერს რუსეთის აგრესიას ან გარკვეული ფორმით ეხმარება მას აი აქ სამართლის როლი რამდენად აქტუალური არის ხომ არ არის საქმე გვაქვს საქმე ისეთ შემთხვევასთან რომ პოლიტიკური მიზანშეწონილება გადაფარავს ზოგჯერ მთლიანად სამართლებრივ საკითხს და ხომ არ არის აქ რისკი ადამიანის უფლებების დარღვევისა და აქედან გამომდინარე ესეც ძალიან მნიშვნელოვანია როგორ უნდა დაიცვას თავი ამათემ ინდივიდმა რომელსაც მიაჩნია რომ ასე ვთქვათ უსაფუძვლოდ დაიკისრა მას სანქციები სხვათა შორის გაისმა კიდევაც მოწოდებები რომ ზოგიერთი სანქცია შეიძლება საქართველოს მოქალაქეების მიმართაც დაწესდეს როგორ უნდა მოიქცეს პირი რომელსაც მიაჩნია რომ მის მიმართ სანქცია არის უსამართლო სად უნდა იჩივლოს ეს უნდა გააკეთოს ლუქსემბურგის სასამართლოში თუ ეს ევროპის კავშირის რეგულაციიდან ევროპის კავშირის გადაწყვეტილება თუ ეს უნდა გააკეთოს კონკრეტული ქვეყნის წინააღმდეგ უკვე ევროპული კონვენციის ჩარჩოში როგორ უნდა დაასაბუთოს მან თავისი ასე ვთქვათ უფლებების ასე ვთქვათ ლეგიტიმაცია მოდი ასე ვთქვათ და თავის მხრივ რა ასე ვთქვათ სამართლებრივი რეალობის წინაშე ვდგევართ ამ შემთხვევაში მე მომეცა რამდენიმე დღის წინ საშუალება ასეთი ტიპის შეკითხვა დამესვა სტრასბურგის სასამართლოს თავმჯდომარისათვის და ვკითხე იქნებოდა თუ არა ეს სტრასბურგის სასამართლოს იურისდიქციის ფარგლებში ასეთი ტიპის საჩივრების განხილვა თუ სტრასბურგის სასამართლო მას გვერდს აუვლიდა როგორც მეტად პოლიტიკურ საკითხს მაგრამ საბედნიეროდ მან მიპასუხა რომ კი ეს იქნება სტრასბურგის სასამართლოს იურისდიქციის საგანი. აი აქ დგება კიდევ ამ ორი იურისდიქციის გადაჯაჭვულობის თემა.
ლუქსემბურგის სასამართლოსი და სტრასბურგის სასამართლოსი. ეს პარალელური იურისდიქციების პრობლემა ხო არ იქნება, როგორ მოხდება იგივე ძალიან მნიშვნელოვანი უფლებების, რომელსაც ქვია ქმედითი სამართლებრივი მისაღებელი. ერთი არის რომ დაიღობა უფლება და მეორე არის რომ არ აქვს ადამიანს საშუალება მიაღწიოს ასე თქვა თავისი უფლებების აღდგენას. აი ეს კითხვა მექნება სტრასბურგის სასამართლო და ლუქსემბურგის სასამართლო იქნება ის ეფექტიანი მექანიზმები, რომლითაც იქნება მიღწეული სამართლიანობა. მადლობა. ბოდიში გამიგრძელდა შექმნა. C'est la Cour de Luxembourg qui est compétente. Ce sont des actes de l'Union européenne d'inscrire une personne sur une des listes de sanctions. Pour ça, il y a une procédure qui est prévue dans le régime de sanctions. Il n'y a aucun régime de sanctions sur la Géorgie. Donc, il ne pourrait pas y avoir de Géorgiens visés dans ce cadre-là. Il y a un certain nombre de régimes de sanctions qui sont transversaux, violation des droits de l'homme, responsabilité chimique. Donc si quelqu'un remplit les critères, le Conseil pourrait décider qu'une personne remplit les critères et donc être inscrite sur cette liste. À ce moment-là, cette personne devrait être notifiée de la décision et ça ouvre un droit de recours. Il y a des dizaines de recours tous les mois devant les juridictions européennes, devant le tribunal de l'Union européenne. J'ai été avocat agent du gouvernement français dans plusieurs de ces recours, dans lesquels les personnes ont tout à fait le droit, puisque l'Union est une union de droit, comme ça a été rappelé. Donc ces personnes ont tout à fait le droit de dire je ne devrais pas être inscrit pour les raisons suivantes, c'est disproportionné, je ne remplis pas les critères, etc. etc. Et à ce moment-là, vous avez une affaire, donc vous avez actuellement une affaire, moi j'ai été agent dans une affaire Rosneft contre le Conseil, il y a récemment le registre de la Cour, il y a une affaire Prigogine contre le Conseil, qui vient d'être jugée. Donc il y a régulièrement des affaires comme ça, il y a toutes sortes de personnalités qui ont été destinataires de sanctions, qui ont introduit un recours. Certains l'ont emporté parce que au début, l'Union européenne allait parfois un peu vite. Et ne garantissait pas suffisamment d'échanges avec les intervenants. Mais il y a toute une jurisprudence qui a posé un certain nombre de droits de la défense, de droits de nécessité de motivation, de justification, etc., de proportionnalité. Il y a une atteinte au droit de propriété, mais il y a un motif d'intérêt général qui le justifie, et donc l'adhésion et la proportionnalité. Donc quel est le test qui se fait? L'Union européenne aujourd'hui perd beaucoup moins d'affaires qu'elle en perdait il y a 4 ans. Parce que la jurisprudence est maintenant posée et que le Conseil fait ce qu'il faut pour respecter les droits de la personne. Donc il n'y a, je crois, aucun pays au monde qui n'a à ce point respecté les droits fondamentaux en mettant en place un régime de sanctions et en mettant en place les modalités de recours qui vont avec. Donc c'est ça, j'espère que ça répond à votre question sur les régimes de sanctions, mais il y a sans doute beaucoup de choses à rajouter. Non, peu de choses, en fait, effectivement, je voulais juste préciser que sur la question des motifs, en fait, dans les listes, lorsque les personnes sont mentionnées, en face, systématiquement, il y a l'explication, le motif pour lequel la personne a été inscrite sur cette liste. Donc l'obligation de motivation, qui était une des limites au départ, elle est remplie notamment de cette façon, grâce essentiellement à des informations venant des différents États membres. Mais voilà, il y a la motivation, il y a le motif pour lequel la personne figure dans le règlement et dans la décision à chaque fois que vous pouvez trouver dès lors. Et sur le contentieux... Auquel il faut rajouter que l'obligation qu'a le Conseil en cas de contentieux, c'est non seulement d'avoir bien expliqué pourquoi, mais d'être capable de prouver chacune des choses qu'il affirme. C'est-à-dire quand le Conseil dit je vous sanctionne parce que vous êtes à la tête de telle structure et ce jour-là vous avez décidé tel truc, le juge peut dire qu'est-ce qui vous fait dire qu'il est à la tête de cette structure. Donc, parfois c'est des choses publiques, mais parfois ça ne l'est pas. Qu'est-ce qui vous fait dire qu'il a décidé telle chose? Donc vous devez prouver chacune des choses, vous devez le prouver. Et si la personne dit c'est pas vrai, c'est pas moi, j'ai jamais fait ça. C'est au Conseil que revient la charge de prouver qu'elle a vraiment fait ça. Ça paraît quasi un des deux. Et sur la question des contentieux, il y a d'ores et déjà des recours qui ont été introduits par des personnes qui ont été listées au cours des derniers mois. Sur les mesures individuelles contre des personnes liées à la situation en Ukraine, il y a déjà des recours introduits. Alors le temps effectivement que cela soit jugé, ça prend un petit peu de temps. Il y a eu un référé sur la question de la suspension de la diffusion des médias. Donc il y a déjà des choses au niveau judiciaire qui sont...
On va laisser le panel répondre à toutes les questions qui ont été posées et on verra si on a le temps pour un autre cycle de questions ensuite. Nous répondons chacun aux questions sur lesquelles on est le plus à l'aise dans l'ordre. Du coup, je crois que j'ai répondu à la question qui visait plus précisément les mesures restrictives. Sur la question du droit international un peu général, je vais peut-être laisser notre collègue intervenir là-bas. მადლობა. მე მინდა თქვენს კითხვას გამოვიყვა, რომ იდენტიფიკაციას და დემილიტარიზაციასთან დაკავშირებით არასერვებს საერთაშორისო სამართალში ნორმა, რომელიც მსგავს მოქმედებას გაამართლებს. როგორც აღინიშნა, ძალის გამოყენების ფარგლები ძალიან მკაფიოდ არის განსაზღვრული გაეროს წესდებით. ის არ ჩნდება არც მეშვიდე თავით განსაზღვრულ გამონაკლისის შემთხვევაში და არც გაეროს წესდების 51-ე. ამ ლოგიკით მაშინ გამოდის, რომ ნებისმიერ სახელმწიფო შეუძლია მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ ხელყოს პოლიტიკური დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი, რაც მოიტანს არა წესრიგს უსაფრთხოებას, არამედ ქაოსს. ამიტომ მსგავსი მოტივაციაც გაუმართლებელი მეტის გაეროს გენერალური ასამბლეის შესაბამისი დოკუმენტები პირდაპირ ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის მოქმედებები, როდესაც შენიჭრები ტერიტორიაზე და საბაბად მოხავს მსგავსი საფუძველი, წარმოადგენს აგრესიულ აქტს, რომელსაც ვერ გაამართლებ, არ აქვს მსგავსი მოქმედებას გამართლება და შესაბამისად აქ მნიშვნელოვანი არის, რომ დადგეს საკნადო საერთაშორისო სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. როცა ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო სამართლებრივი ნორმების თვალსაზრისით ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, გვაქვს შესაბამისი ხელშეკრულებები, შეთანხმებები, რომლებიც უზრუნველყოფენ სახელმწიფო და პოლიტიკურ დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს, ტერიტორიულობას, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს ხარვეზები აღსრულების მექანიზმებთან დაკავშირებით, თუ არ შეიქმნა პრეცედენტები, ძალიან მკაფიო პრეცედენტები იმისა, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა ტიპის სახელმწიფოსთან გვაქვს საქმე. თუ ის გადალახავ წითელ ხაზს, ასე ვთქვათ, ყველანაირად ხელყოს ფუნდამენტურ პრინციპებს, ამისთვის პასუხი უნდა აქვს. ამიტომაც მისასალმებელია ამ შემთხვევაში საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო ჩართულობას ამ პროცესში, იმიტომ რომ ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხები უნდა დადგეს ომის და კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულებისათვის. და სწორედ დემილიტარიზაციის და დენატიფიკაციის ეს ეგრეთ წოდებული მოდული, რომელიც ყველანაირად ხელყოფს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებს, ცხადყოფს, რომ რუსეთის მიზანი ამოცანა არის სახელმწიფოები, რომლებიც სურს, რომ იმ ტერიტორიაზე, სადაც მას სურს გავლენის სფეროები აღადგინოს, როგორც სისტემა გაანადგუროს. და სწორედ ამაზე მიანიშნებს ეს, რასაც რა თქმა უნდა თანამედროვე ცივილიზებულ საერთაშორისო სამართლებრივ წესრიგთან არანაირი საერთო არ აქვს და პირიქით მისი ამოცანა არის, რომ ამ წესრიგის რყევა შეუწყოს ხელი და ამიტომაც აღნიშნე მოხსენების წარდგენის დროს, რომ აქ მნიშვნელოვანი არის, რომ წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის ყველა აქტორი იყოს ერთსულოვანი და ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შევძლოთ აღნიშნულ გამოწვევასთან გამყარებით, რომ ეს არ არის მხოლოდ რეგიონალური გამოწვევა, ეს არის უკვე გლობალური გამოწვევა, იმიტომ რომ საერთაშორისო უსაფრთხოების სისტემა დგას ნამდვილად საფრთხის წინაშე. Je suis entièrement d'accord avec ce que vous avez dit sur les vraies motivations de la Russie dans cette affaire, mais je crois qu'une réponse complète en droit doit aussi toucher deux autres aspects. D'abord, c'est une question que vous aviez posée, vous, sur le vrai argumentaire de la Russie qui était fondé sur la perception d'une menace. Donc le simple fait de sentir que le pays d'à côté devient plus fort et plus menaçant n'est pas en soi un motif suffisant pour recourir à la force contre ce pays. Ça c'est évident. Je pense que les Russes le savent ça. Et donc leur argumentation précise, et c'est pour ça qu'ils parlent de désertification, a toujours été, au début de la guerre, été construite sur un autre argument, qui consiste à dire il y a une menace que l'Ukraine fait peser à Donetsk et Lugansk. Et c'était complètement des prétextes inventés comme tout ce qu'on veut, mais il y avait cet argumentaire très précis de ce que l'Ukraine serait soi-disant sur le point d'agresser ces deux soi-disant États, et donc que j'ai le droit d'intervenir pour les protéger. C'est ça l'argumentaire, la prétention juridique. Et ce n'est pas sans rappeler
des choses qui ont été débattues dans le cadre, mais lorsque c'est vrai, évidemment, tout ça a été un récit complètement fantasmé dans le cas de l'Ukraine. Mais dans le cadre des Nations Unies, on a débattu depuis une vingtaine d'années sur ce qu'on appelle la RTP, Responsibility to Protect. C'est-à-dire, que se passe-t-il quand un pays fait vraiment, pas comme l'Ukraine à Donetsk, mais en vrai, quand un pays commet un génocide chez lui, sur sa population, ou commet un génocide sur la population chez les autres, est-ce que la communauté internationale devrait à ce moment-là intervenir pour l'empêcher, ou un pays intervenir pour l'empêcher? Et les Russes font un peu écho à ça, pour dire que c'est ça qu'on essaye de faire à Donetsk et à Lugansk, on essaie d'empêcher un génocide avec un langage très intempéré du mot génocide. Il faut arrêter ces nazis qui vont commettre un génocide. Mais il faut voir que ça s'inscrivait dans ces débats-là qui ont eu lieu. Très honnêtement, il faut aussi se rappeler que ce débat sur la responsabilité de protéger avait mis beaucoup de juristes très mal à l'aise, exactement pour les raisons qu'a rappelé Madame. C'est-à-dire que si on commence à rentrer là-dedans, ça va pouvoir justifier absolument n'importe quoi. Exactement comme vous l'avez dit, le chaos va régner à ce moment-là. Quelles sont les choses qui permettraient de justifier la responsabilité de protéger? Quelles sont les causes qui seraient valables et quels sont les droits que ça vous donnerait? Parce que la plupart des gens étaient restés extrêmement prudents. Juste, bien sûr, quand il y a des génocides, le monde entier va vouloir intervenir. Enfin, c'est pas si simple. Et en droit international, quand vous revendiquez quelque chose, vous le donnez à tous les autres, le même droit. Et c'est toute la difficulté de cette tâche-là. Donc dans ce cadre-là, voilà comment un certain nombre de débats élaborés dans des contextes complètement différents ont donné, je dirais, des oripeaux, des aliments que la Russie a ensuite réutilisés pour construire un argumentaire qui était celui-là, qui faisait un peu écho à ça. Et je crois que face à ça, Madame a extrêmement bien rappelé que ce qui est admis en droit international comme motif de recours à la force, c'est la légitime défense, c'est les autorisations du Conseil de sécurité et c'est l'autorisation du pays sur le territoire duquel se commettent les choses, et qu'on n'est pas dans ces trois cadres-là. Et donc on n'est pas dans le cadre d'une autorisation d'un recours licite au recours à la force. Mais voilà les termes du débat et la façon dont à quoi faisait référence ce débat sur la dénazification et sur le génocide. Qui aurait d'ailleurs revenu en mouvement, puisqu'à force de parler de manière très intempérée de génocide, c'est ça qui a été le motif qui a appelé la Cour internationale de justice à dire donc la Convention sur le génocide est applicable, donc je suis compétente, puisque c'est mis à compétence obligatoire de la Cour de justice, et sur cette base-là, je prends un ordre pour dire votre argumentaire ne tient pas la route, je vous ordonne d'arrêter. C'est évidemment ainsi de suite. Mais voilà l'ensemble du mécanisme en droit international qui a conduit à cette situation. D'où l'insistance de l'Union européenne sur le fait que c'est une agression non provoquée, vraiment pour insister sur le fait que le premier pas, la première action vient de la Russie et que les autres sont en réaction et que la Russie n'est pas elle-même déjà en réaction. D'accord. C'est pour ça qu'on retrouve vraiment systématiquement cette expression que vous avez reçue. Si aussi ma collègue a quelque chose à ajouter, je vais peut-être réagir à d'autres points. Sur ce point, je rappellerai simplement que le principe de légitime défense est un principe qui a constamment été interrogé par des États qui voulaient le contourner. Par exemple, au début des années 2000, lorsque les États-Unis décident d'une intervention en Irak, ils essaient de pousser à une évolution du concept de légitime défense en imaginant que la légitime défense peut être préventive ou préemptive. Et je ne suis pas sûr qu'ils aient obtenu gain de cause. Enfin, la force a été mise en œuvre, mais le concept lui-même reste à peu près ce qu'il était dans l'esprit des rédacteurs de la Charte. Alors, sur le principe d'indépendance de la justice, effectivement, ce que vous avez évoqué, c'est judicial self-governance, qui est un aspect procédural et organisationnel de ce principe d'indépendance de la justice. Alors, vous posez une question qui est une question tout à fait redoutable. Qu'est-ce que l'on fait si les juges auxquels on confie le soin de s'auto-organiser et de s'auto-administrer s'éloignent eux-mêmes des principes dont ils doivent assurer la protection, la sauvegarde et la promotion? Est-ce que l'Union européenne a quelque chose à dire sur ce point? Il faut avoir à l'esprit le fait que l'Union européenne, et la Cour de justice le répète, je reprends ici la formule que j'ai retrouvée
en vous entendant, la Cour de justice dit l'organisation de la justice, en ce compris celle du ministère public, dans les États membres, relève de la compétence de ces derniers dans le respect du droit de l'Union. Donc, dans une hypothèse que vous évoquez, l'Union européenne pourrait dire, écoutez, c'est votre problème, mais nous avons la possibilité de vérifier que ce problème, vous le réglez dans le respect du droit de l'Union européenne. Et si votre inaction, votre défaillance, votre complaisance à l'égard de juges qui déraillent complètement, atteste du fait que vous vous éloignez vous-même des engagements que vous avez pris en entrant dans l'Union européenne, eh bien nous réagirons. Donc cette situation n'est pas a priori une situation hors de contrôle. Après, il y a parfois assez loin de l'affirmation d'un principe à sa mise en œuvre. Oui, bien sûr. Un complément sur ça, parce que c'est au cœur d'un débat sur la réforme de la justice en Géorgie. Mais je trouve que vous l'avez l'un et l'autre dans cet échange beaucoup mieux pesé qu'il ne l'est habituellement. C'est-à-dire qu'en général, en Géorgie, on nous dit oui, mais il y a un clan des juges. Ce à quoi vous vous retrouvez finalement avec une défense consistant à dire, mais en soi, c'est très bien qu'il y a un clan des juges. Il y a des juges qui assurent une autogestion du système judiciaire et c'est une des formes d'indépendance de la justice. Au fond, le problème n'est pas qu'il y ait un clan des juges. Est-ce que ce clan protège l'indépendance de la justice ou est-ce qu'il protège ses intérêts en compromettant l'indépendance de la justice, en faisant un certain nombre d'accords avec les pouvoirs successifs d'ailleurs, pour maintenir son position. Et donc le problème n'est pas qu'il y ait un clan, le problème est qu'est-ce que le clan fait de ce pouvoir important que le droit lui a donné à juste titre pour garantir l'indépendance judiciaire. Et c'est là où la réponse est extrêmement juste. Je trouve que l'Union européenne devrait un tout petit peu mieux formuler aussi bien le problème que le reproche qu'elle fait. C'est-à-dire qu'ensuite on se dit mais c'est beaucoup plein de la nomination de tel ou tel à la Cour suprême ou au Conseil supérieur de la magistrature, lorsque le problème est en réalité l'utilisation par le Conseil supérieur de la magistrature des pouvoirs importants qu'il a. Quelle responsabilité des magistrats? Comment mettre en cause une responsabilité des magistrats sans mettre en cause l'indépendance de la justice? Il y a finalement un équilibre très complexe. Mais je trouve que la façon dont l'un et l'autre vous avez échangé sur ça est au cœur du sujet en Géorgie, davantage que certains des débats que je trouve dans la société civile ou dans les échanges entre l'Union européenne, parce que c'est là où est le problème et la corde de rappel. Juste un mot, je peux ajouter juste un mot. Je comprends très bien que ça constitue, c'est une forteresse institutionnelle qui existe dans la Constitution, qui est autogérée par les juges et par la majorité, Et je comprends que le but d'avoir une forteresse judiciaire, c'est d'assurer l'indépendance. Mais le problème se pose quand cette forteresse peut être abusée par ceux qui gèrent et qui sont on est trop. Ça veut dire que dans le conseil, c'est celui qui gère le système qui commence à abuser le système. Alors qu'est-ce qu'on peut faire? Il y a la forteresse constitutionnelle, on ne peut rien faire, on ne peut pas changer la Constitution, on ne peut pas virer les juges, on ne peut pas intervenir, mais les juges abusent. Et qu'est-ce qu'on peut faire? Voilà, c'est le problème. Alors, si je puis me permettre, l'argument que vous avancez, l'argument qu'on avance habituellement pour justifier parfois l'injustifiable. Dans le traité sur l'Union européenne, non pas que je vive dans une espèce de révérence religieuse ou totémique à l'égard de ce que disent les textes officiels de l'Union européenne, mais enfin quand même il est écrit « L'Union européenne respecte l'égalité des États membres devant les traités ainsi que leur identité nationale ». L'identité nationale comprend l'identité constitutionnelle. Mais ça ne veut pas dire que les États membres eux-mêmes peuvent abuser de l'argument consistant à dire « Oui, mais vous devez respecter notre identité constitutionnelle dans tout ce qu'elle comporte, également de très abusif. » Et donc il est inexact, intenable d'essayer de se protéger, derrière cet argument qui est un argument fallacieux en l'occurrence. Donc vous me dites qu'on ne peut pas changer la Constitution, ou la Constitution dit que donc on ne peut rien faire, ne tient pas. Et c'est aujourd'hui très clairement le problème avec la Pologne, où le gouvernement
met, comment dirais-je, fin au système d'auto-organisation judiciaire, remplace 24 des 25 membres du Conseil supérieur de la magistrature par des personnes non pas désignées par les magistrats, mais des personnes désignées par le parti, enfin par le pouvoir en place. Et tout d'un coup, le tribunal constitutionnel commence à développer une jurisprudence qui consiste à dire « nous n'acceptons plus la primauté du droit de l'Union européenne sur la Constitution ». Eh bien, c'est un manquement caractérisé. Alors là, le droit et la politique, évidemment, s'entremêlent. Qui aura le cran, et je pense que la question est déjà d'une certaine manière réglée, qui aura le cran de dire à la Pologne « vous ne respectez pas vos engagements ». Et qui aura le cran d'aller devant la Cour de justice pour demander à la Cour de justice de trancher. La Commission européenne a fait ce choix-là, finalement. Donc, c'est, comment dirais-je, un détournement du concept d'intégrité de l'identité constitutionnelle, mais ça ne suffit pas à tenir durablement cette position. Il y avait aussi la question de madame sur les crimes de guerre. Le caractère sexuel des crimes de guerre, c'est tout à fait exact que les crimes sexuels sont des crimes de guerre et peuvent être des crimes de guerre. Je crois qu'il n'y a vraiment même pas de débat juridique sur ça. La question maintenant est de les amener devant les juges. C'est pour ça qu'on a toute cette coopération avec ces équipes qui ont été déployées, parce que ensuite la question c'est de prouver chacun des crimes au standard du code pénal, avec donc la preuve qui en est faite, qui en est rapportée que tel heure, tel crime a été commis par telle personne. Et ça, pour ça suppose des équipes d'enquête qui ont été apportées pour apporter leur aide. La Cour pénale internationale s'est également saisie de cette affaire-là. Et on a en plus donné un laboratoire justement pour faciliter ces enquêtes. Donc là, aujourd'hui, je crois qu'il y a vraiment pas de débat en droit sur cette question. Il y a qu'à faire ce qu'il faut faire. Et ça, c'est ce à quoi on s'attache. Thank you very much. Thank you. Peut-être rapidement une dernière question, et ensuite on va clore cette session. Donc je vois le monsieur, allez-y, et ensuite on termine.